სახელითა მამისაითა, დადისაითა და წმინდისა სულისაითა. Წმინდა შორის მამაიშვილი დიდი ივანე ოქროპირი როგორღაც ამბობს ერთ თავის ქადაგებაში, რომ სინანულის სრები ეს არის მეორე ემბაზი, ესე იგი ახალი ნათლისღება, ახალი აღიშვება. ყოველი სინანულის საიდუმლოებაში ხელახლა თითქოს აღმოიშვება ახალი ადამიანი, ქრისტეს მიერი ადამიანი. შეიძლება ერთგვარი შედარებით და პარალელის გავლებით ითქვას, რომ არის პაპანაკება სიცხე ბოლო წლებში არ ნახული ევროპის კონტინენტზე, მათ შორის ჩვენთანაც. შეიძლება ითქვას, რომ მაშინ როცა ყველა სხვა ადამიანი ეძებს ჭრილს, საგრილობელს, გამაგრილებელ სასმელებს, ჩვენ ღვთისმშობელ მარიამისა და მისი სიყვარულისთვის ამოვედით ამ წმინდა ტაძარში, ქრისტეს მწვერვალი აღდგომისა და ამ საგრილობელს, ამ საჭრილობელს ვეძებს სწორედ ღვთისმშობლის კალთის ქვეშ, მისი საფარველის ქვეშ. ამიტომ ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ სოფლში ხელახლა ნათელს ვიღებთ. ეს სოფლი მოგრილია არა მხოლოდ და იმდენად სიცხით, არამედ იმ მცირედი ღვაწლით, თუნდაც აი ამ დაუჯდომელი საგალობელით, რომელიც მისი ერთ-ერთი საკვირველთმოქმედი ხატის ადვოკატას წინაშე აღვავლინეთ და იმ შინაგანი წვითა და აღმაფრენით, რომელიც გაგვაჩნია აღქმადინებელ ქრისტიანებს. ყოველ შემთხვევაში მე ვხედავ მთელი წლის განმავლობაში აღვვლენთ რა ღვთისმშობელ მარიამს ოთხშაბათობით და რატომ ოთხშაბათობით, რომ ღვთისმშობლის დაუჯდომელი დღე არის ასია კანონიკურად დადგენილი, ისე როგორც შაბათიც ესევე ღვთისმშობლის და ყველა წმინდანის დღეა. მაშინ აღმოვალთ აქ ტაძარში, მიუხედავად ყინვებისა, სუსხისა, ქარისა, პაპანაკებას იცხებს, არაფერი ეს ქრისტიანზე არ მოქმედება, იმიტომ რომ თუ მცირედში შევბრკოლდით, მაშინ როდესაც დევნა დაიწყება ანტიქრისტესებული, მაშინ სად მოვავთ და რა გამოსთას ჩავაბარებთ ღვთის წინაშე. ის რომ ეხლა ამას იმად კი არ ვამბობ, რომ თავი როგორმე ავიმაღლოთ და ერთგვარი სიკადული ვაჩვენოთ თითქოს ჩვენი, არამედ ჩვენ ვამბობ ღვთისმშობელ მარიამისაგან შობილისათანა ქრისტე მაცხოვრისა ჩვენისა არცა ერთი რა იგზავნოს გარეშე ღვთისა. ამიტომ თავი კი არ უნდა შევიქოთ, თუნდაც ის რომ უამინდობებისა, სხვებისა დაბრკოლებების მიუხედავად ჩვენ მაინც მოვივლით ღვთისმშობელ მარიამის და მისგან ხორჩის სულისკენ, არამედ მადლობა შევწიროთ ღმერთს, რომ ვაძლევს საამისო ძალას, საერთო მადლს, რომ მოვისწრაფოდეთ აქეთ. თავად სახელით ეკლესია რას ნიშნავს ქართულად? ორი ბერძნული სიტყვის კომპოზიტია. მოვედით ჩემდა. ეს სიტყვა ესახელდება ეკლესიისა დაფუძნებულია კვლავ მაცხოვრის ქადაგებაზე. მოვედით ჩემდა მაშვრალი და თვითმძიმენი და მე გამგისვენო თქვენ. ის არა მარტო უამინდობისაგან გამგვისვენებს, არამედ ყოველგვარი ჭირვარავისაგან, იმ მრავალი ტკივილისა და უსიყვარულობისაგან, რომლითაც სამწუხაროდ აღსავსეა ღვთისმშობელი, რომელიც ჩვენთან პირველ მშობელთა მოიმკვეს ცოდვის დაყოფად, ესე იგი გამოძიებული იქნენ და თვითურჩულობით და ეშმაკზე მინდობით დამყარველი ღვთისა და გაუჩვეული მის მიმართ ამ ღვთისმშობელში, რომელზეც ეშმა ამბობს და ქრისტეს ადასტურებს, რომ ეს არის ამ სოფელში, ამ ღვთისმშობელში თავადი არის ეშმა. მას ისმინე რა ეშმას და ეშმაკებისა სრულიად ლოგიკურია და ბუნებრივი და სამართლიანი იბადებოდა იქ, ვისაც შენუსწრე პირველ მშობელთან სახით და მათი მთელი ეს მოდგმა უკვე ათეული საუკუნეებია იბადება დედამიწაზე. მაგრამ აქ უდიდესი იდუმალებაა. შეუცნობელი ღმერთი, რომელიც ეგრეთ განიჭვრიტებოდა ჩვენ პირველ მშობელთა ადამ და ევას მიერ სამოთხეში, სრულიად დაუმსახურებლად ნამეტნავისაგან ღვთიური სიყვარულისა, ათ ჩვენ უხილავი ღმერთი აქ, რომელიც ჭრეტა გვიჭერს, იმიტომ ბევრი მიწიერი საგნები, მიდრეკილებები, შეუფერებელი გულისწყლები და ასე შემდეგ, ესე იგი გვიშლის ხელს, რომ განჭვრიტოთ ღვთიური დიდება და ნაპერწკალსაც კი თუ ვეზიარეთ მისი დიდებისა, ეს იქნება ჩვენთვის ნეტარების მომნიჭებელი, ეს იქნება ჩვენთვის დიდი ბიძგი სულიერ ცხოვრებაში, იქნება გაღრმავება სწრაფისა ციური თავანებისაკენ. მიუხედავად იმისა, რომ წუთის სოფელი, სადაც თავადი მას არის ეშმა,
წუთისოფლისას ამ საწუთროსი ღმერთმა კასტმოყარებიდან გამომდინარე ბევრი სიკეთე დაგვაფრქვია. ესეც სრულიად დაუსაკვირველად ღვთის გამარისხებელ ყოველ ერთხელ გვიწყალობა სხვადასხვა სიკეთე. პირველ ყოვლისა რა? ის რომ მივიღეთ ასეთი სხეული, უკაცრავად მამაო ზოგიერთი შემისურვება. ეს ხომ ცოდვის შედეგია. დიახ, სხეული რომელიც ჰქონდა ღვთიური დიდებით დაფარული, ამიტომ არა მარტო ჩვენი უკვდავი სული იყო უკვდავი, არამედ ჩვენი სხეულის, რომელიც თიხისაგან მიწისა მოზილა ღმერთმა და დააფარა რა თავის დიდებით სხეულის, რომელიც იყო გახსნადისაგან მოზელილი და შექმნილი, გახდა უხრწნელი, მაგრამ დაკარგა რა ეს ღვთიური დიდება თვითონ ჩულობით, ამ პარტავლებით. ღმერთმა დავიტოვა ისეთი სხეული, როგორც მოზილა თავდაპირველ ვიდრე ღვთიური დიდებით შემოსავდა მას. მაგრამ ესე წყალობა სასჯელის ნიშანიც არის ასეთი სხეული, განხსნა, მოგდავი. მეორეს რომ მაინც წყალობა. როგორ რანაირად მამაო? დემონური სამყაროსაგან როგორც უხეში კრეცაბელი გვიცავს ჩვენ. ესე იგი ჩვენ ვერ ვხედავთ საეშმაკო საუბრს. აი მაგალითად მას ხანაირად წმინდა მამები ჰაერის მცველებსაც უწოდებენ. მთელი ეთეროვანი სამყარო და მათ შორის დედამიწა, რომელიც საუბროა ეშმაკის, აღსილია ეშმაკითა და მისი სიბნელის ანგელოზები. ისეთი საძაგელი იერია თამობენ დიდი და ღმერთშემოსილ მოვლენსაც არა მარტო ანგელოზებს და ღვთიურ დიდებას შვედნენ, არამედ ხედავდნენ დემონებსაც, ეშმაკებსაც. ისეთი საზარელი იერია, რომ ჩვეულებრივმა მოგდავ ადამიანმა ნახონ ისინი შიში კვდებიან, მეხსეულად მაშინვე, ანუ სული გარბის სხეულიდან და ღმერთმა ამ უხეში კრეცაბელი დააფარა ჩვენგან დემონური სამყარო. და იგი ეხსნებოდა მხოლოდ დიდ და ღმერთშემოსილ მამებს საფრთხო განგებულებით. შემძენელთა ამ გზითაც დიდი სულიერი გამოცდილებისა თუ როგორ ებრძოდნენ არაწმინდა სულებს, ესე იგი ამ გამოცდილებას გადასცემდნენ სხვა ადამიანებსაც, რომლებიც არ არიან ასეთი ღმერთშემოსილები, მაგრამ სულობით ცხონებისა. ეხლა გამკრაგუნებაში მომაკვდა ეხლაშად, როცა არაწმინდა ანგელოზებზე ვლაპარაკობდი იოსების სიხასტი. მაგალითად ერთ-ერთ საუბარში სანდოს ყველაზე უფრო საძაგელი იერის და სუნის თვითონ სპეციფიკური სუნი აქვს, არიან სიძვის ეშმაკები. ყველაზე უფრო მყრალი. და რა ცოდვაა სიძვის მრუშების ცოდვა, ღვთიუდიდებული პავლე გვასწავლის. ყველა ცოდვა სულს კლავს. ეს ერთადერთი ცოდვა, მათ შორის სასიკვდინე ცოდვათა შორის, რომელიც კლავს ადამიანს არა მარტო სულს, არამედ ხორცსაც, სხეულს. და იგივე პავლე კითხულობს, განაარიცით, რომ ეს სხეული ხორცნი ესე ღვთის ტაძარია, მისი სულისა და ვინც გახდის სულიწმინდის ტაძარს, მას გახსნის უფალი მარადიული სიკვდილი. ისე რომ სიწმინდეში უნდა გვაქონდეს არა მარტო უმდავი სული, ვიცხოვრებთ რა წმინდად ქრისტეს მცნებები, არამედ ჩვენი სხეული. ამისთვისაც მივცემთ პასუხს, შევამწიგნეთ სხეული და პირველ ყოვლისა სიძვა მრუშების ცოდვები და გულისხმებით, რომლესაც დღეს წუთისოფელი აღსავსია. თავსაც კი იწონებენ ამით. აი გამოდიან თუნდაც ქართულ სინამდვილეს ტელევიზიებით ბოზანდარები დაუფარავად თვითყვით ამბობენ, მე საქართველოს ესე იგი სახელოვანი ბოზი ვარ. თვითონ თავად ამბობენ ამას და იამაყებათ. ვინ როგორ არის გაუღმართებული. ვინ არის ეს საცოდავი ქარაფშუთა ადამიანები. თავს იმით იწუნებდნენ, რომელზე ლაპარაკიც კი ამბობს პავლე მოციქული ერთ-ერთ ეპიზოდში სირცხვილია, მაგრამ შენდება უსირცხვილოთა და უნამუსოთა მსოფლიო საზოგადოება, რომლის წინამძღოლიც იქნება ყოველივე ამის განსახიერება ანტიქრისტე, რომელშიც პირდაპირ იგაგებით 12 წლიდან სატანა ჩასახლდება. ანუ სატანა ეშმა მის მიერ მართავს ახალ მსოფლიო წესრიგით თელს რაღა თქვა იმ დროინდელ საზოგადოებას და უამრავი ნიშანია სამისად, რომ უკვე შენდება მსოფლიო ეგრეთ წოდებული არქიტექტურებისაგან ახალი მსოფლიო სახლი, ახალი მსოფლიო წესრიგი. ამაზე ბევრი ვისაუბრე, ამჟამად თავს აღარ შეგაცმეთ. მას ჩვენ დიდ მოგეშად მოგცა ღმერთმა სხეულიც, რომელიც ჩვენგან დემონურ სამყაროს ფარავს. სხვა ნიჭების დაგვაქვს. მაგალითად, ამ წუთისოფელში აგვიდგინა წინასწარმეტყველი, მართალი, პატრიარქი, როგორც არჩეულიერი შვილები ისრაელელი ყავს მხედველობაში, მაგრამ მათი სწავლებით წინასწარმეტყველები ესაია იქნია, იერემია,
ეზეკიელი, დანიელი, 12 მცირე წინასწარმეტყველი, ახალი არხის წინასწარმეტყველი, დანიელ ახალი წინასწარმეტყველი, მესარიო საგეროს მოქმედი თუ სხვა, ესეც სიკეთეებია, რომელიც ღმერთმა დაგვაფრქვია, რომლებიც შემეწევიან ამოხილავ გზაზე ბოროტთან ბრძოლისა და ქრისტესთან დაახლოების აუხრობეთის ქრისტესთან დამსგავსებისა, მაგრამ ყველაზე დიდი ლუგეში თავის წმინდა ეკლესიასთან ერთად, რომელიც ქრისტემ თავის მსნელ ნებებში დაგვიარსა, არის ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი მარიამი. დედა ღვთისა, ხსტელი კაცობრიობის დედისა. აი მე მაგონდება გორში გადამიყვანეს თბილისიდან და იქ მსახურობ ეკლესიაც კი არ არის საკურთხეველი, 2 თვე ნახევარი ვერ მოაწყო ეპისკოპოსმა. აი სიმღერა როა შეღურგლებში დაფრინავ, ახალი დანიშნული იყო თანამდებობაზე საპატრიარქოში და დაფრინავ და ხან ერთ უცხოპე ხან მეორეში. რა თქმა უნდა ეს საჭირო იყო მისი მიმოწვალი საპატრიარქოსის შველი ეკლესიისთვის, მაგრამ მაინც მისი პირდაპირი მოვალეობა ეპარქიის ეპისკოპოსის იყო ტაძარი, რომელიც როგორც თვითონ მითხრა, ვიდრე გადამიყვანდნენ, საუკუნეზე მეტი არ ყოფილა იქ იმ ქალაქში. და ეს ქალაქი იყო ქართლის გული. მე ხო მივხვდი რომ ესე იგი უნდა გავეძებებინე ამ ეპარქიიდან და ვთხარი რომ ქართლელი ხარ პირდაპირ მეთქი წიფის გვირაბში რომ მატარებ მეთქი. რა გაქვს გადაწყვეტილი? ჩათრევას ჩაგოლა ჯობია, გადაწყვეტილია შენი გაყვანა მცხეთა-თბილისის ეპარქიიდან. იყოს დებავთის ასე უთხარი მის წმინდა სულაც როცა ბრძანება მომწონს კაცად მითხრა რომ გადაყვანილი ვარ. რა მიზეზებისგან ამას მე არ მოყვები, ნაწილობრივ გადმოცემულია ჩვენს ავტობიოგრაფიულ რომანში ზღვაური. და ესე იგი 2 თვე ნახევარი მრევლი უკვე ქადაგებით შეიკრიბა, ტაძარშიც ვეღარ ეტებოდა. ყველაზე დიდი საიდუმლო ევქარისტია ზიარება, რომელიც როგორც მინავებია, გამაერთიანებელია ქრისტეს ერის, ანუ მორწმუნეებლის ვერ მოვახერხეთ. იძულებული ვიხავდე თბილისში ჩამოსული და საათო წინ საკვები დიდულის უშუალოდ ტაძარში წმინდა ზიარებაც ამეგო ტაძრად მიყვანებას მაინც ახლად მოქცეულები და გაეკლესიულები მათ შორის ბაპტისტებიდან და 50 თვალებლებიდან მოსულები რამენაირად მეზიარებინა. და ერთხელაც ტაძარში ვარ და მესმის ქვითილი დილა ადრია, დილის 6 საათზე ვსწინი, წოლშული აქ იყო დატოვებული მღვდელმთავრის ბრძანებით და მარტო ვიყავი გადასახლებაში თავისებურად. და დილის 6-ზე ურავდი და ზოგჯერ ხალხის 12 პირველ საათამდე ღია იყო, იმდენი მოდიოდა ხალხი. და მეც რა მქონდა მეტი საქმე. წოლშვილი აქ იყო, მე იქ ვიყავი, თელეზე თითქმის 2-4 საათი მეწინა სულ. ვინმე მოვიდოდა ზარებ დამირეკავდა შუაღამისას, უხაროდა რომ ეკლესია გაიხსნა, მაგრამ წირვა ვერ დაგდა სამშობლო. და მოკლედ დილით ადრე 7 საათი იქნებოდა ვიღაც ქალის დედაკაცის ტირილი გამგმირავი მესმის. გამოვედი შევხედე, რომ დედაკაცია დაჩოქილა თვიშოვლის ხათან და ტირის. დავაცალე გული რომ მოიოხრა, მორიდები მივიახლე და დავეკითხე რა გატირეთ მეთქი. და უყარავად მითხრა, მე ბაპტისტი ვარ, სექტანტი ვარ, ჩვენთან თვიშოვლის თაყვანისცემა არ არის და ხატები და ასე შემდეგ. მაგრამ მე განსაკუთრებულად არ მიყვარდა რატომაც არ ვერ ამიხსნია თვიშოველი. და ამ დილას გათენებისას, აი თვალი გავახილე, დილის 5 საათი იყო, გავემზადე და წამოვედი. ფეხით მოვიდა, ტრანსპორტი არ იყო ამ დროს. ეგრეთ წოდებული წმინდა წყლის უბანში ჯერ სახეს დაუბრუნდი ქალაქ გორის ამობრის სახეს წმინდა წყლის უბნიდან მოვიდა ბაპტისტი ფეხით და ქვითინებდა ღვთისმშობლის რა გატირებს. ამ დილას ღვთისმშობელი მარიამი ვიხილე, ენით გამოუქმნელი მშვენიერება ვიხილე, თავდავიწყებაში ვარ აქამდე და ძალიან წყაზარი, მობიერი და მორიდებული ხმით დამეკითხა, კი მაგრამ რატომ დევნით მე იგულისხმა ბაპტისტები? მე ხომ ესე ხსტელი გიშები თქვენ. და აი ამან აატყრა ეს დედაკაცს პირველად გავიასწრე ვინ არის ღვთისმშობელი, მერე დავჩეკით და ღვთისმადლით თითქმის საათნახევარი ვესაუბრებდი ღვთისმშობლის დიდებაზე. რა მისია ღვთისაგან, რა ჯვარია, რა მეოხება, რა მფარველობა მთელი კაცთა მოთმისა და არა მარტო მართლმადიდებელი ქრისტიანი, მაგრამ პირუყოლისა მართლმადიდებელი და ვისაც უყვარს მისი ზედა ღმერთი, პირუყოლისა ის უყვარს ღვთისმშობელ მარიამს. მიძინების იმ თქვა ღვთისმშობელმა თავის ზეს და ღმერთს თხოვა, რომ საზვერეთ საცავი ეშმაკთა საუბრ, რომელსაც ყველა მიცვალებული სული გადის, ისე დამატარე, რომ ეშმაკები არ მიხო. არა იმიტომ რომ შიში ჰქონდა რაიმე. მას არ უნდა ეხილა ისინი მისი ძისა და ღმერთის მტრები იყვნენ დაუძინებელი. ძიავა
მოდის ლათინური სიტყვიდან, ეშმაკის ერთ-ერთი სახელი, diabolos ლათინურად, ნიშნავს წინააღმდეგობი, ანუ ღვთის წინააღმდეგობი, მას არ სურდა თავის ძის და ღმერთის წინააღმდეგობნი ეხლა თვალით. უფალმა აუსურდა ეს სურვილი და დიდებით გაატყდა საღვერე ცაცავი, სადაც ეშმაკნი წოდნენ და ვინ რომელ საზვერეში იმალებოდა, რომ ღვთისმშობელი არ ეხილათ. აი როგორი დიდი მეოხი მოგცა უფალმა ღმერთმა. არაფერ მხოლოდ თავად მოვიდა მისგან, მის მიერ. კერძოდ მის ქართულებრივ თბეთაგან, ანუ სისხლთაგან შეისნა ხორცი. ყოველივე მიიღო ჩვენი სიყვარულისთვის კაცობრიობის ბუნებიდან გარდაცოდვისა. ანუ ისეთი ბუნება მიიღო, როგორც მან მისცა პირველ ადამიანებს, ადამს და ევას. ცოდვით შეუგინებელი. და განმეორდა ადამიანური ცხოვრება და საძუთო ცხოვრება დედამიწაზე. მან საბოლოოდ დაამარცხა ეს ღვთისმსახელი ეშმა. მას ერთი ღვთაებრივი კურთხევით შეეძლო არარაობა ეშმაკის და მისი საუბრიც. მაგრამ არა. ეს მან შექმნა ეს ანგელოზი, რომელიც სინათლის ყველაზე ბრწყინვალე ანგელოზი იყო და ლუციფერი და შეიქმნა სიბნელის წყდიანის თავადი და ასწავლა სენსიური ძალების ანგელოზთან ერთი მესამედი. ღვთისმშობელ მარიამის ჩვენ და კაცთა მოდმისადმი სიყვარული გამოშთა ბევრს მაგრამ აიმეში გარდა იმისა რომ ხსნელი მიშვა მან. ანუ იმ ეხლა თქვენ ეთქვით რა დამსახურება უფალმა ინება მოვიდა, მაგრამ უფალი ნებისმიერიდან კი არ მოვიდა. თაობები ამზადებდა, ათეული თაობები ღვთისმშობელ მარიამს და ბოლოს იშვა ვერცი მშობლებისაგან ხანდაზმულობაში იოაკიმ და ანასაგან. შეიძლება ითქვას რომ მთელი ეს საუკუნეები მოისწრაფოდა ღვთისმშობელ მარიამის, როდის იშობდა, იმიტომ რომ როდესაც ის იშობოდა, შობდა რა მეორე ადამიანს, რომელიც პირველ ადამიანს და მის მოდგმას განაახლებდა, აი ეს იყო დიდი საიდუმლოება და დიდი წყალობა და დიდი სიხარული. მაგრამ ამის გარდა ღვთისმშობელმა მრავალფერად გამოაჩინა თავისი ჩვენდამო სიყვარული. კერძოდ რა, აი დღეს ჩვენ შევიკრიბეთ ერთ-ერთი მისი სასაუთმოთმეტი ხატის ადვოკატას წინა რომ უძველესი ხატი ამას თავის ადგილზე მოგახსენებთ და ამ ხატის სახით თაყვანსაცემთ ვესიყვარულებით და ლოცვებს ამოვლეთ ღვთისმშობელ მარიამს მიუხედავად რომ მართლაც გასაოცარი სიცხეა. მაგრამ როცა აღტაცებული ხარ ღვთისმა და როცა აღთოვანებული ხარ ღვთისა და მისი წმინდანის მაჩვენებელს და პირობოლის ღვთისმშობლის სიყვარული იმდენად ვერ სიცხეს განესწრა და ვერ საერთოდ სხვა ნაგლოვანებას. მაგრამ თუ ჩვენ უგულისხმობ დავდგებით ლოცვაზე, ყველაფერი შეგვაწყვეტს. სხეულიც, ოფლიც, სიცხეს, უხაერობა და ასე შემდეგ. მაგრამ აი წმინდა მამე ვერდღაშად გონებაში რაც გამკრა სისოი დიდი. ლოცვაზე რომ დადგებოდა და ხელებს აღარქობდა აღმოსავლეთის მზე ადიოდა, ჩამოდიოდა როგორც ადამიანურად ხმამდა, დედამის აპროფესორ პროფესორ ჩვენ ვიცით მეცნიერულად რა ხდება სინამდვილეში. ეს კი ვერ გზნობდა დღე და ღამე იდგა, რამდენიმე დღე და ღამე ზოგჯერ ერთი კვირასა მისი მოწაფე ასეთი ღმერთშემოსილი არ იყო, ადამიანი იყო ხორცი ესხა და კუჭი აეწვებოდა ხოლმე ჩვენს ენაზე რო თქვა, შიშილისგან. მივიდოდ ესე იგი გამოიყვანა ლოცვი და მერიდებოდა არა და რა ქნას. გულიღა უღუნდებოდა შიშილისგან. მივიდოდა და მორიდებით ხელზე ოდნავ ჩამოსებდა. ჩოხაზე, სამუდამოდ ჩოხაზე და მამაო, ხوار გვევახშმაო, რატო ამოვახშავს? დღეში ერთხელ იღებდა სუპრიდან ხოლმე. ხომ არ გვევახშმაო? სისოი დიდი გადმოზახებდა ხოლმე სიყვარული. განა ეხლა რა ვდექითო ტრაპეზით და ანუ იყო რა მადლით აღსავსე მოთხოვნილება ხორციელი საჭმელი სასმისაკო. ამიტომ იყო რომ თქვა ჩვენი შიომღვიმელი 40 დღე და უზმო იყო ლოცვა დამდგარი. თეოდორ სიკეოტელი ეს მინდა ეპისკოპოსი და განდეგილი 60 დღე და ღამე თავად უფალმა როდესაც ნათელს იყო უფროსურად ნათელი გადასა ამ ნათლისები წალი და უფსკულის ხაროს თვალთანი აკურთხა როგორც ამროსი ბედიოლანელი ამბობს ასევე გავიდა უდაბნოში უკაც გამივიდა უდაბნოში სამიფარცი და მიწაზე არაფერი 2-3 ჯაგი ნახე პატარა ასვისი ნახე უდაბნოს ბალახია რაღაც განხმარი იქ შორს იყო ის ხეობა, სადაც უფალმა მიიყვანა ელია თეთბელი თავისი წინათ როდესაც დევნიდა მას იეზაბელი დედოფალი და იქ უზიდავდა ყორანე საჭმელს და იქ სვავდა ქებრონის წყალს, ნაკადულის წყალს. აი როგორი მამები იყვნენ, თითაფსილები, აღარზო ჩვენა,
თავი როგორ გავიგიჟოთ თანამედროვეები. ჩემს თავმოყრილის მოგილობისა აღარ ვიცით. და მარხვებს როცა ვინახავ, ასე თუ ისე. გემოთ მოყარებით არის სავსე ჩვენი ტრაპეზი. ნაყრობანი, ზოგჯერ მოსპურობით. ასეთია ჩვენი დაცემული უძღვარი ბუნება. და ღმერთმა შემოგთავაზა, რომ მას დავევისთავაზო. როგორ თავად უფლის მიერ, მისი ცნებებითა და იმადლით, რომელიც ჯვარცმით, ამბობ ამაღლებით მოგიფუონდა სრულყოფილობა შავს, ესე იგი გადამოგვიყვანდა ზესიდან. მამისური, მამას თხოვა და თავის ცნებით ნებებით გარდამოგვევინა სული წყლის ჭრით. თიშობელ მარიამის 1000 შეწევნა არსებობს, რომელიც დააფიქსირა ჩვენი ემეთქვით კაცობრიობის ისტორია თუ კონკრეტულად ხარმად და ცნად საეკლესიო ისტორია, პატერიკულმა მოთხრობებმა და ასე შემდეგ. ესენი არიან ამ წყალობის ერთი ნიშანია კიდევ ღვთისმშობლის სასაუთმოქმედი ხატი, რომელიც ურიცხვია დედამიწაზე. აი ახლა ჩვენ აღყინებული ვართ ღვთისმშობლის სიყვარულით, დიდ მარხვასა და მის შემდეგ თითქმის 30 დაუჯდომელი მთარგმნით. ერთი მათგანი შევადგინეთ იესო ნებულისა, მისგან მორჩეცული ღმერთისა და ეს ხატიც როგორც გითხარით, იწერება უკვე ცოტა დარჩა და ესე იგი რაჭველი იყო ხატწერი, რომელსაც ლამაზი კალიგრაფია, ანასხვები არ აქვს, მაგრამ ვაჩქარე ფიცხი ვარ, ნულები ფიცხება, ასე ვთქვათ და ეს კიდე დულია რაჭულად და ვაჩქარე. ხანაკე და შუქლეთ რომ დავაჩქარო. ირინე კეთილშობილი ადამიანია და რაჭველი სიდინჯი დავწევს. აგზელებს ეს იგი ხატის სერას და გამოდის მისი ხედა ულამაზესი ხატი. ერთ-ერთი ასეთი ხატია, აი ადვოკატას ეს ხატი, რომელიც არის ზუსტი ასლი. რა არის ეს ხატი კიდევ? თავისთავად დიდი წყალობა. ეს არის ყველაზე უფრო ახლო მდგომი წმინდა გარდამოცემასთან, რომელშიც აღწერილია ღვთისმშობლის გარეგნობა და მისი ნიშან-თვისებები. როგორი ბუნების და ხასიათის იყო ღვთისმშობელი. მისი ბუნებაც ის ვთქვათ, სიტყვაც უმწი იყო, მაგრამ როცა ბაგეს განახვამდა, სიბრძნე იფრქვეოდა და მადლი მისგან განაპირობა ცხოვრების ძალზე თავისი დაბადებიდან შეიძლება ითქვას იყო ასკეტი. მისი მშობლების სახით პირველ ყოვლისა იყვნენ მარხველი და მლოცველი. სიბერძეში ლოცვის ნაკოფად მიეცა იგი ღვთისმშობელი მარიამი. სიხრმიდან ახთმა ჰქონდა დადებული, დედამიწაზე ფეხი არ დაუდგია 60 წლამდე. ასეთი ახთმაც მისცა მართალმა, რომ თუ მისცემდა ძეს ანუ ასულს, ყრბას მანამ არ დააგმევინებდა დედამიწაზე ფეხს, რომ ვიდრე ტაძარში ვისაც შეუყვა, არ შესირავდა ღმერთს, როგორც ქალწულს. წარმოიდგინე რა ხელა იდუმალება, საიდუმლოება და ესე აბაროგო ხელში ატატებულს ატარებდნენ, ან სკანზე ჯდებოდნენ, ან აყინებდნენ, ან საწოლს, მაგრამ არა მიწაზე. თითქოს ერთგვარი მინიშნება, რომ არაფერი არ აღეკრა მას მიწიერი ცოდვებიდან. თითქოს ამასაც მოასწავლებს. ასე ატყვისია ეს ახთმა აღასრულეს მართალთა მშობელთა პირველად თავის სახლში დასვეს ესე იგი ძირს და ანთებული კილატრებით, საკმევლების კმევით, psalmთა გალობით, სხვადასხვა ღვთაებრივი ჰიმნები მიუძღოდნენ თავის ასულს და მათი ნათესაობას და ბორტუნებრივ სადაგზავ უერთდებოდა და ბოლოს დიდი გუნდი მივიდა თაცრადა სოლომონისა. აქ იყო 14 საფეხური, ვიდრე ტაძარში თვითონ საფეხურში როგორც წესი და შული იყო, თითო ფსალმური, გარკვეული ფსალმური 150 და წმინდა მამათა გამორჩეული უნდა ეგალობა და ასე შეეწირათ ბოლოს. მაგრამ მოხდა საოცრება. ისეთი რამ მოხდა, რაც საუკუნეების განმავლობაში ისრაელში არ მოხდარა. კერძოდ, როდესაც ესე იგი ხელი შეუშვეს მართალთა მშობლებთან და იქ გამოვიდა ივანე ნათლისმცემლის მამა ზაქარია და აქაც ღვთისგანგებულება ის იყო იმ წელს მორიგე მღვდელმთავარი. ის უნდა დახვედროდა ღვთისმშობელ მარიამს, რომლის წინააღმდეგ ვისი ძე იყო, რომელიც ასევე სიბერძეში მიეცა ზაქარიასა და ელისაბედს. წმინდა ელისაბედის მართალია ნათლისმცემლის დედის ხატი ყავს აქ იოსებ დამწინველი ელისაბედი ერთად გამოხატებით, რომ ორივე წმინდა ნაწილი ჰქონდა და მერე მოილოცეთ საუბრის შემდეგ, აი კუთხეში არის ბოლოში ლუკა მახარებლის ხატა. ის წმინდა ნაწილებიანი ხატი. ერთი სიტყვით აირბინა დაუხმარებინა. და საოცარი იყო, აი როდის გამოჩნდა მას სიარულის შვება.
ბავშვისთვის 3 წლის ბავშვი ძალიან მაღალი საფეხურები დაუხმარებლად ჩვეულებრივ ხელით ახავდა ხოლმე აირბინა ყველა საფეხური გამოედება ხათიც არის ასეთი ხელები გაშლილი მიეგება ზაქარიას აუარა გვერდი და შევიდა იქ წმინდა წვიათა სადაც თვით უგდელთავარი წელიწადში ერთხელ თუ შეხვდა ისიც წილისხრით ანუ ღვთის განგებულება რომელზეც ინებებდა რომ შესულიყო და მსხვერპლი შეეწირა თავისი ცოდვებისთვის და ერის ცოდვებისთვის ზაქარია იყო წინასწარმეტყველი ამად დახვდა კიდე ღვთის განგებულებით წინასწარმეტყველების სულით მიხვდა რომ ეს ღვთის ხელი ერია მას საკურთხევლიდან წმინდა წვიათა აღარ გამოუყენია ღვთისმშობელი თავისი ყმებრივი და ყმაწვილური ცხოვრების უდიდესი ნაწილი გაატარა ღვთისმშობელად წმინდა წვიათაში ეხლა თქვენი თვით როგორ მაბადი ადამიანური საჭიროებანი არ ქონდა ან როგორ ისვენებდა მას ქონდა მხოლოდ ერთი რამ სწრაფვა ღვთისაკენ დედა და ღვთისა განემზადებოდა იგი ბავშვობიდან ასკეტურად მარტო არ აღიქმება ღვთისმშობელი ბერმონაზოვთა წინამძღვრად აი ხატის კი იღუმენია ათონის აი მაგის დაუდგომელი თანხმდა და გამოუცხადა ხატი ბრძანდება პეტრე პავლეს ეკლესიაში რატომ იმიტომ რომ ცხოვრების წესი ის იყო როგორც ესეთი ასკეტი მონაზონი სახე მონაზნობისა წმინდა მამებმა მისგან მიიღეს ამიტომ არ არის შემთხვევითი რომ თქვა ათონი რომელიც ბერმონაზოვთა შეიძლება ითქვას თეოკრატიული სამეფოა ღვთისმშობელი მარიამია წინამძღვრად და მან თავისი ღვაწლით ლოცვით მეოხებით აღაშენა 20 სავანე ადამიანის ხელით რა თქმა უნდა და სასაუბრობლივი თავისი ხატები დაასხა მაშინა რომლებიც საუკუნეების განმავლობაში ესე იგი იცავდნენ ამ სავანეებს მტერდუშმანისაგან და დღეინდელი დღემდე იცავს განსაკუთრებულად თნავს ბერმონაზოვ როგორც ქალწულობის წმინდა სახე აი უკვე დედაკაცი გათხოვილი იყო დაქრული და მერე აღიქოცა ის როგორც ქალწული შეირაცხება მეორედ მოსვლის ჟამს იმიტომ რომ მან დადო ქალწულებრივი აღთქმა წმინდა ასკეტურად იცხოვრა და ასეთ მიეგება უფალს თავისი მიცვალების შემდგომ ამიტომ როგორც ქალწული წარდებოდა როგორც ქალწული დადგინდება სად დადგინდებიან ქალწულები ღვთისმშობელ მარიამის სავანეში არა მარტო ისინი მაგრამ ესე პირველ ყოვლისა რომელიც ზეციური მამის სავანეში ყველაზე უფრო მადლმოსილი სავანი არის აი არსებობს აპაგეცა მიხედეთ იქით აი ზე გამოხატულია ღვთისმშობლის სავანი მთავარანგელოზებს შორის უმარტივ ქვევით მამათავარი აბრაამია გამოხატული ეს არის აბრაამის წიაღი და სხვა როგორც თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტე გვასწავლის ჩემი ზეციური მამის სახლში ადგილებ მრავალ არის მრავალი ადგილია ერთი უპირველესი უახლოესი ქრისტე მაცხოვრის საბრძანისგან ეს არის სავანი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ მარიამისა ღვთისმშობელს დედამიწაზე ყავდა და ყავს თავისი რჩეულები აი ზოგს ღვთის განგებულებით ხდება ეს ირჩევს წმინდა ნიკოლოზი და ზრდის მას როგორც ჭეშმარიტ მოწმეს იქ წმინდა გიორგი იქ რომელიმე სხვა წმინდანი მოციქული თუ სხვა და ამის უამრავი მაგალითი გვაქვს წმინდანთა ცხოვრებაში ჩვენ მაგალითად წმინდა თეოდორე სიკეოდელი ვახსენეთ სიტყვას მისი ის იყო წმინდა დიდმოწამე გიორგის რჩეული მისი ბავშვობიდან მის ცხოვრებაში ვკითხულობ რომ ბავშვობიდან ეცხადებოდა გააყავდა სოფლიდან მაღალთა საკუღრანი თხევნა გაევა შუა გამისა სარდალა პატარა ბავშვი და წმინდა გიორგის სამოცავი იყო პატარა ტაძარი თისწვერზე და იქ უნდა ეღოცა მთელი ღამე და დილით ჩამოსულიყო და ის იცავდა უხილავდა იქ მგელიც იყო დათვიც იყო მტაცებელიც იყო მაგრამ უნებები მამიდებმა შეამჩნიეს რომ ეს ბავშვი რაღაც ღამე უჩინარდება და ესე იგი დაუდარაჯეს გააყვნეს და ესე იგი შეძრწუნდნენ თვითონაც შიშნეულად გაიარეს ესა და ავიდრეთ და ბოლოს ნახეთ ლოცვა აღარაც არის გამოათრიეს თავისი ძმისო სერეს გვარიანად და ჩამოათრიეს უკან სახლში და დააბეს რომ აღარ წასულიყო იქ და როცა დაწმენდა დაიძინეს დიდმოწამე გიორგი გამოეცხადა მრისხანეთ და უთხრა თუ კიდევ ერთხელ გაბედავთ ჩემი რჩეული დააბრკოლოთ თქვენს თავს დააბრალეთ რას ნაგებართებათ
შიშინებულებმა ორივე თვალები ჭრიტეს მამიდებმა, ერთმანეთს გაუზიარეს, ერთი და იგივე იხილეს ერთდროულად და ესე იგი შეშინებულებს სასწრაფოდ ახსნეს და ესე იგი ჩირაღდანი და სხვა მისცეს რომ და გააცილეს და აიყვანეს რომ ჩამოიყვანეს, რომ იმის შემდეგ ხელი აღარ უძლია. წმინდა გიორგი მის ჩამოაყალე უდიდესი ასკეტია, მაგრამ მის მოღვაწეებს ერთ სახით. დიდ მარხვაში მთელი 60 წლის განმავლობაში ჯდებოდა რკინის კალიაში, ხუნდებს და ბორკილებს იღებდა. არაფერს არ ჭამდა და არ სვამდა, მხოლოდ კვირაობით ჩადიოდა ტაძარში, ეზიარებოდა, სეფისკვერს სარღლებს იღებდა და უკან ბრუნდებოდა. 60 ხედა, როგორ ადამიანურად ეს თითქმის შეუძლებელია, მაგრამ შეუძლებელი კაცთაგან ყოველივე შესაძლებელია ღვთისმიერ. რა არის უფლისთვის შეუძლებელი? ღვთისმშობელი მარიამეს ეგებით არა ასკეტურად აღიზარდებოდა. მხოლოდ 4 საათი ან 2 გამოდიოდა წმინდა წვიათან. შედიოდა კოშკზე, კედელში იყო კელიები, სენაკები გაკეთებული ღვთისადმი შეწირული ქალწულებისათვის და იქ ისვენებდა 2 საათი. ამიტომ აი უძველესი ტიპიკონები გერმონასოთა 2 საათი მიჩნეულია დროთ, რომელიც რამდენის უნდა ეწინოს ჭეშმარიტ ბერს. წუხრამდე ღვთისმშობელი არაფერს იღებდა და ესე იგი თავის საზრდელსაც ულუფად ღეში ერთხელ ეკუთვნოდა, რომ გამოდიოდა გლახაკებს ორიგებდა. ეხლა თქვენ ეთქვით მამაო აპატიეთ, ხომ არ აზვიარეთ, ბოლოს და ბოლოს ადამიანი იყო, კი არის ყოვლადწმინდა, მაგრამ ხორცნი ესხა მას და ადამიანური სული იყო. ჭეშმარიტად. მას ასაზრდოებდა თავად მთავარანგელოზი გაბრიელი, რომელიც შობადმდე იყო, ესე იგი დადგინებული მის მფარველად. და არა მარტო სულიერად ამზადებდა. წმინდა წვიათაში როცა ეცხადებოდა, ესაუბრებოდა მომავალ განკაცებაზე, ღვთიურ საიდუმლოებებზე. შეეწეოდა ასკეტურ ცხოვრებაში, ასევე მას ეცხადებოდნენ წმინდათაში ეცხადებოდნენ, ეხლა ნახეთ, ბუზი მაწუხებს. და ეხლა გულში გამიარა, ესეც ხომ მეშმაკის ხარგია. ის ბუზში შევა, ბოზში შევა, რომ გასწროს. ყველანაირად ეცდება, მარჯვნიდანაც მოგიარეს, მარცხნიდანაც. ის ისმეს რა თქმა უნდა ამ ყველაფერს იხჭეს კბილებს, რომ მერმე ცოტა ხნის შემდეგ თუნდაც შური იწიოს. მიცავს ჯვარი სულის, ვერას მაკლებს მასტო. ჩვენი ჭური და ფარი ადამიანური სიამაყე კი არ არის უფალი ღმერთი და მისი ზეციური ძალები და სადაც ღვთისმშობელი და ზეციური ძალებია, იქ რა შეუძლია არაწმინდა სულს. როგორც წმინდა სახარებიდან ვიცი, ღორი რომ ღორია არაწმინდა პირუტყვი, იმაშიც კი ვერ შევა თუ ღმერთი არ დამუშვებს. და ადამიანში როგორ დამუშვებს ერთბაშად, როცა ადამიანი ხატათვისა და მსგავსად შექმნა. თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი მეტისმეტად ცოდავს არიულობის მობაში და უკვე იღუპება, ღმერთი როცა გულისხმის ყოფით უკვე ვეღარ შეაგონებს, იქ თუ არის ის ადამიანი სინდისო ხდება, არის სინდისის ქარქეჯნას, არის გონების კარ, არის ეკლესიის, არის მშობლის დარიგებას თუ ესე შემდეგ, აი მერე უფალი უშვებს განსასწრებს და აი მაგალითად სახარებიდან ვკითხულობ, 38 წელიწადი იყო პარალიზებული. როცა დააყურნა რა უთხრა, წადი შვილო და ნურღარა სოდა რათა უმეტესი ამის, არაშე რაღა უნდა იყო 38 წელი კუტად ეგდო ბითესდის ტბასთან. მაგრამ არსებობს ამაზე ძილი ავადმყოფობებიც. აი მაგალითად კეთრი საზარელი ავადმყოფობა. არა მარტო იმიტომ რომ ადამიანი ცოცხლად პება, ხან ყური მოზურება, ხან წვირი, ხან რომელი ორგანო, როგორ უპება შინაგანი ორგანოები, საშინელია მორალური თვალსაზრისითაც. ადამიანთა საზოგადოებიდან გაცემებულები არიან, იზოლაციაში ცხოვრობდნენ, ადრე ეჟვნები ქონდათ, შეგმული რამოდენიმე ეჟვანი, რომ ყველა ვინც გაიგებდა, უნდა განაგიდებოდა. წყაროზე რომ წურვილი მოეკლა, არ უშვებდნენ, რომ თავადაც არ დაავადებული. ეხლა წარმოედგინეთ, რომ ერთის მხრივ პება და ცოცხლად ასვასო, ესე იგი ვარდება ეს ნაკვთები დაასვენო, მეორეს მხრივ ადამიანთა საზოგადოება მოკვეთილი არის. მაგრამ ჩვენ ვიცით, თქვა ათიკეთროვანი და განყურნა რათივე, მხოლოდ 9-9 მადლობა ადამიანი ასეთ წუხს ღმერთს მიბართავს. მიიღებს საერთოდ იწყებს ღმერთს და ისე ძველებურად როგორ აკონტროლებს თქვენ უბერავს არა სოდრებში. აი ასეთია დაცემული უმადური ადამიანის ბუნება. მოკლედ ღვთისმშობელი მარიამი თავი რომ არ შეგაწინოთ, ბუზის დამვეხსნა. არ მოჭარ. ეხლა ეთქვით მამაც უკვე იზმები აქვს რაღაცება, არაფერი იზმები, ეს არის სწავლება.
ეხლა ბუზი რა არის რა, მაგრამ ყურადღებას მიკარგავს. ამიტომ ავიქნიეთ თქვენი სტებართი ტყელი რამდენჯერმე. რა კი არის ვინა? აგერ დაიფრინეს აქედან. მე ვფიქრობ ღვთის ანგელოზე ღვთიურმა ძალებმა. ეხლა მამა ოფეთს პეპი მოგდეთ რა არის ბუზი? ძალიან დიდი ძალა აქვს. თუ ჭკვიანად არ იქნება. და ბევრი მაგალითს მოყანა შემიძლია. თქვენ გსმენიათ რომ ბუზისგან ინფექციური დაავადება მიიღო ადამიანმა. ეხლა იძახე რომ ბუზი პატარაა და მწერია. და უარესების მომხდა რა. მაგის მაგალითები შეიძლება, მაგრამ ბუზი რომ ბუზია და ჭინჭველი რომ ჭინჭველია, იმათაც კი აქვს ღვთისშიში და ადამიანებს აღარ აქვს ღვთისშიში. აი მაგალითად, ყრაზე აკერებთ რა, სულ არა და ამომით ყველა მკვიდრდება გარდა იმ ხალხისა, რომელიც იქოცება იქ უკრაინაში, გნება ხაზაში. დაუშვები ომი არის. აქ არ შეიძლება და იქ შეიძლება დაიბომბოს. და ამას ამბობენ უმაღლესი პირები, შეერთებული შტატების, ისრაელის და აღარ გავაკეთებ ლაბარაკს. აი მიმდინარეობს რუსეთ-უკრაინის ომი. და ესე იგი ასეთი უჩვეულო რა მოხდა, ეს სასწაულია. ერთ-ერთ სოფელში, რომელიც ეს არის გამოვიდე, ჭიანჭველებს ნახანძრა და სოფლიდან განვაქვთ პატარა ფოტოსურათი. თუ დაუკვირდები, ვიღაცას გადაუღიას, იმიტომ გაუსწრა თავადაც. ნახავ რომ მაცხოვრის ჯვარცმაა გამოხატული. ფერადი ფოტორეპროდუქცია, რომელსაც მხოლოდ კიდეზე აქვს ერთგან მომწვანო, ხატი მთელია. ეხლაც ესეც არ არის ყველაფერი, რომ ხატი გადარჩა. ხუთი დაიცვა კიდეც ხალხო, ვარავთ. ჭინჭველებმა პირი საცეცები მოკიდეს კიდეზე და მოაქვთ ნელა-ნელა ცეცხლიდან გამოაქვთ ეს ხატი. და დედა ჭინჭველი, რომელიც მართავს ზის ხატზე, მაგრამ არა გამოსახულებას, ამას მიაქციეთ ყურადღება. ხატი არც კიდეზე ზის, სადაც არაფერია გამოხატული. და ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობს და მეაქვთ, ესე იგი, ჭიანჭველებს აქვთ გონება გამოდის. აქვთ თიშიში ხატი უნდა გადაარჩინოს ცეცხლს. ჩვენ ადამიანებს, რომლებიც ხატად და მსგავსად შექმნა, რისი შიში, რა შიში, არა მარტო ერთმანეთს ხოცავთ დაუნდობლად. სხვები ამ ომის ხარჯზე დიდრდებიან და 30 მილიონერი გაჩნდა ამ ომის დროს. წარმოიდგინეთ თქვენ, რა ფულს აკეთებენ. არა მარტო იერარქს ყიდიან, აი ახლა მაგალითად შეერთებული შტატების უმაღლესმა ხელისუფალმა პრეზიდენტმა 3 დღის დააფო გამოსაბრძანება და ჩამოთვლილი არის რა სახის რაკეტები და იერარქი უნდა უხილოს ევროკავშირმა უკრაინას, რომ ომი გაგრძელდეს. სინამდვილეში ესენი არიან პოლიტიკური აფიორები ყველანი. არამის ომის დამთავრება არც მხარეს არ უნდა. ხეირია. იერარქს ყიდია ენერგორესურსებს, ნარკოტიკებს. ბევრი გათიშული ხალხი ნარკოტიკები და იმიტომ არის საზარელი კაცის კლები. შეიძლება სამშობლო დაისახო ეს გასაგებია, ცოტათაც არ ითვლება, რომ სამშობლოს ის დაგესხა და კავშირს შენ მომას. სულსაც კიდევ სიკვდილის საშუალების ქვეშაა, მაგრამ როდესაც შენ მტკებს სატისტურად კლავ, აი როგორც იყო მაგრამ ვიეტნამის ომში, ავღანეთში როცა შევარდნენ ესე და სიცხვილით გამოვაყდნენ რამოდენიმე წლის შემდეგ. ერაყში როცა პრეზიდენტი ჩამოუხრჩეს და დღემდე არ არსებობს მამტილებელი რომ იგი აწარმოებდა ქიმიურ იარაღს. არ არსებობს. ანუ რა ზეიმობს უსამართლობა, ბოროტება, ძალმომრეობა, ვერცხლის მოყარეობა, ანგარება, დაუნდობლობა, სიძულვი. არ ვიცი კიდევ რა ჩამოთვალა. ეს ყველაფერი ერთად აღება. აი ასე ჩილოსაგვარი ჭინჭველას და ბუსავს შიში ღვთისა, რამდენად საოცარი არის. ადამიანებს ის აღარ აქვს. ეს ლავადოთ ომი რა არის, მარტივად ომი. ნოე მართლის ხელით რომ გამოუხმოს მისი ხატი, ღმერთმა წარღვნის შემდეგ გაანაწილა მთელი დედამიწა. რატომებიც იყვნენ, რომელიც გამრავდა სემიდან, სემი კამიაფეტა 3 ვაჟი ჰყავდა და ცოლოსნები იყვნენ. მათგან რომ გამრავდა კაცობრიობა, მათ გადაუნაწილა დედამიწა. ჩვენს მოდვას, რომელიც უძველესი ბიბლიური ერივა და ეს ჯერ კიდევ ბიბლიის შესავალ ფურცლებზია ნახსენები, თობალი და სხვა, მოსეკი, ანუ მესხები და სხვანი ქართველური ტომები, ესე იგი ჩვენ შეგვდა საცხოვრისად სამხრეთ კავკასია, მცირე აზია,
და ევროპის ნაწილი, ძირითადში დასავლეთ ევროპა, ხმელთაშუა და შავი ზღვის პირეთი. აი ეტრუსკები და სხვები რომ არიან ესე, ქართველური პროტოქართული ტომებიდან მოდიან ესე. და მრავალიცა სხვა, მაგრამ მე ხდებოდა დროთა განმავლობაში ერების აღება, ომიანობის შედეგად განსაკუთრებით, თუმცა ერთი ტომი იქნება, მეორეს ძალადობას ჰქონდა და ესე იგი ყალიბდებოდნენ სხვა ტომების შეერთებით, ახალი ტომები და რომლის თან შორდებოდნენ ძირს. დღეს გაეღიმება ბევრს, მაგრამ აქ ხუჩებას იყვნენ რუსი მართლმადიდებლური დოკუმენტური ფილმი, მამაგაბრიელს და მეცხოვრის ჩაწერა მამაგაბრიელის ტაძარსა და პეტრე პავლეს ეკლესიაში და უპატუხარი საუბარში სხვა შორის ძალიან დავახლოვდით რამდენიმე საათის განმავლობაში, ურავის ჩახუტებულები წავიდნენ აქედან ყველა გაგებით. ხო და მეუთხარი რომ თქვენ გაგეღიმებათ, მაგრამ ჩვენი კი არა, თქვენი სწავლულები, აკადემიკოსები ასწავლიან, რომ თქვენ მოდიხართ ქართველებიდან, კერძოდ მოსხებიდან, მესხებიდან, კონკვირდან. კი, მოსკოვი რო გაქვს ქალაქი, ეს არის მოსხების ქალაქი, ანუ მესხების ქალაქი. დღევანდელ ნოვგოროდამდე ავიდნენ ეს ქართველური მესხების ტომი ერთ-ერთი მრავალი სხვანი იყო მეგრელთა ტომთან ერთად. ხალიბები, მესხები და სხვა ესე იგი განსაკუთრებულად მრავალი სხვანი ტომები იყვნენ. დღეს რომ არის სომხეთი და სხვა სვანები და მეგრელები ცხოვრობდნენ ადრე. ამას ცელი ისტორია თავს აღარ შეგაცხადდა. ისე რომ ძირი თქვენი წარმომავლობის არის ჩვენში. რა თქმა უნდა თქვენთვის სირცხვილია თქვა რომელიც პატარა ქართველობიდან მოდის დიდი რუსეთი. დიდი რითი ხართ მეთქი. აბა თქვენ დიდი ხართ ველიკო რუსული შოვინიზმით. სხვა არ აქვს. გნება დამწერლობის თვალსაზრისით სამი დამწერლობა გვაქვს. თქვენი დამწერლობა მოდის რომაული დამწერლობიდან. ანუ მოპარულია მეთქი. დამწერლობა, კულტურა, არქიტექტურა, ისტორია, რაც აკადემიებს. პოეზია, თქვენ რომ ვეფხისტყაოსანი გქონოდათ, ხუს გამომჭედავდი მთელს ქვეყნიერებას. ან ისეთი პოეტი, როგორც გალაქტიონი. ამას ინად ვახსენებ, სიმბოლისტ ფრანგ პოეტებს დიდეს პოეტებად ითვლება, ბევრად მაღლად ჩერტკოვსკი, ხანდა სიხარული, სიგმატვილეში ორიგინალში მეკითხა, შარლ ბოდრელის ტექნა, მალარმე და სხვანი და სხვანი. ხლა მოყვები ამასთან. მოკლედ თქვენ აქედან მოდიხართ მეთქი. მე რა თქმა უნდა ჩრდილოეთის ხალხებთან მოხდა ასიმილაცია და მივიღეთ რუსიერი რუსები. უძველესი ტომები არიან ეს ამ საუკუნეებში დასაწყისში კი არ მოხდა. ან დაბოლოებაში ეს მოხდა ძალზე და იმიტომ რომ რუსებიც როგორც ტომი უკვე იხსენებიან ბიბლიაში. რუსებზე არის წინასწარმეტყველება და ერთ-ერთი უახლოესი ვინც წინასწარმეტყველება წმინდა პაისი თაცმიდელია. რომ ჩრდილოეთიდან მოსული რუსები იხსნიან საბერძნეთს და გაანადგურებენ თურქებს. როცა თურქები საერთოდ როგორც ერი არ არსებობდა და შუა აზიის ტომები იყვნენ, მხოლოდ და იქიდან მე გვიანდელ შუა საუკუნეებში ჩამოვიდნენ. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ საისტორიო ქრისტომატიაში ბევრი სიცხვეა. ხელახლა დაწერილი ისტორია. აი როგორც სააკაშვილი ამბობდა, მე ხელახლა დავწერ საქართველოს ისტორიას. კი, კრეტინიზმის და იდიოტიზმის ისტორია მისგან იწყება საქართველოში, რომელიც დღემდე არ ნერვლება ქუჩაში წამწამით და უცხოძალების მომსახურებით. რა თქმა უნდა, ფულიანია, ყველაფერზე გადახდილია, თორე ეს თავს რა შეიძლება. ღმერთმა სინანული მისცეს ყველას. მიიღებს ადამიანი, არ მიიღებს სინანულს, ღმერთის მოსვლას, მეორედ მოსვლას ვერაფერი ვერ დაუდგება. სიყვარულის გამო ითმეს, როგორც ნოერულ ვახსენეთ, 100 წელი უბრძანა ეკადაგას, უარ შეიძლება 20 წელი კიდევ დაუმატა სიყვარულის გამო, ვარც მასში შეინამეს და მაშინ კი წარკვნა გადამოვიდა. ესე იგი დაატო, დაახჩო თავისი ფრისხანების წლებში გაუყუხმართებული კაცობრიობა. უკეთესი არ ჩვეულებოდება, თუ არ შევინახე. შეიძლება უარესიც იყოს. თუ დღეს გასაკუთრებულად დახვეწილი ფორმებით ებრძვიან ღმერთს და ამოჩათილებენ კიდეც ქრისტესა და მის ეკლესიას. მოკლედ სათქმელს მოუბრუნდეთ. ღვთისმშობელმა მარიამმა მრავალფერად გაჩვენა სახე თქვენცად მოღვაწეობის, პირობოლის ასკეტური მოღვაწეობის, თავშეკავების, სიმშვიდისა. და შეგიძლიათ საგვარეულო დაიჭერთ, მან ჯერ ერთი წინასწარ იცოდა ქრისტეს შობამდე. ხაცინო ღვთის მიმკველის ხატის, ომლის ხატის ეხლა ხას დაიწერა. კვირა ნახევარია წმინდა ტრაპეზი, ჯერ პეტრე პავლეში იყო ასულებული, ეხლა კვირა შემოასრულეთ აქ არდუამის ტაძრის ტრაპეზზე და თავის ადგილს ნახავს ჩვენი კურთხევით ამ ეკლესიაში, რომელსაც უდიდესი ძალა აქვს. ერთ-ერთი ყველაზე უახლოესი წმინდანი ღმერთთან ქრისტე მაცხოვართ.
არის როგორც წმინდა ნიკოფოროს მიმხილს ერთ-ერთ განცხადებაში, სწორედ შინაურ ღვთისმებრქმელი. გარდა ამისა ეს ინფექციური დაავადებების ეპიდემიების ესე იგი კურნალი არის. და არაერთხელ მარტო ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც ამ ტაძარსაც ხატების ადგილი პრაქტიკულად თითქმის აღარ არის, იყო ის, რომ ის არის ინფექციური დაავადების კურნალის კოვიდის გაჩენა, ხელოვნურად გავრცელება, მაფიქრები და ეს ხატები შეგვიძლია. და ახლა ჩვეულებრივ წერდება ღვთისმშობლის ხატების წერა, რომელთაც აიხსნება ეს ჩვენი 4 ტაძარი. ვიდრე ცოცხალი ვართ. ღვთისმადლია მეტნაკლებად ჩვენს. გარდა მაგისა, ღვთისმშობლის წყალობის ერთ-ერთი შექმნა მისი სასწაულთმოქმედი ხატები, რომელიც უცხვი არის. ყოველთვის ჰქონდა და რჩება სურვილი, თუმცა ფიზიკურად ამის შესრულება ძალზე ძნელია. ავაგოთ რომ ის ერთად ღვთისმშობლის სახელზე პატრიარქის კუთხე ტაძარი, სადაც მინდა თავი მოუყარო ღვთისმშობლის ყველა სასწაულთმოქმედ ხატს, რომელიც კი ოდესმე დედამიწაზე ყოფილა და არსებობს საგანგებო წიგნები, სადაც გადმოცემული ამ ხატების ისტორია. ერთი მათგანი გახლავთ უძველესი ხატი ადვოკატად წოდებული. მოდით მოგიყვებით მისი ძალზე საინტერესო და ისეთი უჩვეულო სასწაული ხდება დღემდე ამ ხატიდან, ну პირველი გასაკვირი არის თვითმორწმუნეისათვის. წმინდა გარდამოსებით ადვოკატის ხატი დაიწერა თავად ლუკა მახარებლის მიერ, რომელიც იყო პირველი ხატწერი ქრისტეს მოწაფეთა შორის და მკურნალი ექიმიც იყო პროფესიით თავად პავლე მოციქულისა. გესმით საგვარეო, პავლე სოფლია ეხობს ვიცმენს, პავლე სოფლის კი კურნავდა, მაგრამ ექიმი ჰყავდა, რადგან ჰქონდა უმძიმესი დაავადება. წეგარო ახსენა ეს პატარა ხატი ბესარიონ საგვარეულთმოქმედია. ბესარიონ საგვარეულთმოქმედი უმძიმესი ისეთ დაავადებული იყო, წყალმაგით ისე გასიკდა, წყალი ჩაუდგა, ვერ დაუშვეს ვერაფერი. ესე გვერდიდან გვერდზე ვერ ბრუნდებოდა, სენაკიდან ვერ გაყავდათ, მაგრამ აი ესეთი უმძიმესი ავადმყოფი უდიდეს სასწაულებს ახდენდა. მე ეგეც არაფერია. კაცობრიობის ისტორიაში მეორე ადამიანია ისუნავეზე შემდეგ, რომელმაც ლოცვით გააჩერა. მეცნიერებს საგანგებოდ დავინტერესდი და წავიკითხე მეცნიერთა გამოკვლევა. რომელიმე პლანეტა რო თავისი ბრუნვიდან გადასცეს თქვა მზის გალაქტიკაში, ენი თავწერელი კატასტროფები იქნება მზის გალაქტიკაში. და ხეხლა წახვიდინეთ თქვენ, კი არ გადასცა მზე, რამდენიმე საათი იყო გაჩერებული. უნდა ჩასულიყო და ზღვის სენაკს ეძებდა ავადმყოფისას, რომ გამოსვენებდება უხალმა გამოცხადებით უთხრა და შებრუნდა რა დაინახა, რომ ხამდება და ვერ პოულობს და ხამე როგორ გამიარდა, ეს თვითონ უფრო დღე ვერ იპოვა ეს სენაკი, ეს უდაბნო შებრუნდა მზე ჯვარი გადასცერა, აი ჩვეულებრივ როგორ შეგვიძლია ერთმანეთს დაველაპარაკოთ და ურძალოთ და უთხრა, რომ სანამ ჩემი ძმის სენაკს არ ვიპოვი და ღმერთმა მიბრძანა რომ ვიპოვო და განუსვენო ჩემს, მანამ არ ჩახვიდება, ანუ ბრუნვაში აწყვეტი. არანაირი კატასტროფა და მე დავინტერესდი და საგანგებოდ მეცნიერთა გამოკვლევა წავიკითხე, შესაძლოა თუ არა რომ მომხდარიყო ასეთი რამ და მეცნიერება, არა კვაზი მეცნიერება, თუ მეცნიერება, ნამდვილი მეცნიერება ადასტურებს და მეცნიერები რომ ასეთ რამეს სამყაროს ისტორიაში ორჯერ ჰქონდა ის უნავესეს და ბესარიოს საგვარეულოს მე-4 საუკუნის დასაწყისში. ანუ დადასტურდა მეცნიერულადაც, მაგრამ მორწმუნეს რა თქმა უნდა მეცნიერული დასტური. მეცნიერება მხოლოდ ხევალია და მსახურია ჭეშმარიტების, რომელიც ჩვენს სარწმუნოებაშია გამოთქმული და ჩამოყალიბებული გამოწვევით. მოკლედ წმინდა გარდამოსებით ეს ხატი დაიწერა ლუკა მახარებლის ხელით. და როდესაც პირველი დიასპორა მოხდა დევნა მოციქულების და ქრისტეს მოწაფეების წილხვედრილობის შეხვდა წმინდა იოანე მახარებლის ეფესო განსანათლებლად ან მცირე აზია და შავი ზღვის პირეთი, ან პავლე მოციქულიც ყოფილა და უკადაგია, სადაც მეგრული ტომებია ლაზები დასახლებული და ბევრი ქართული ტომი იყო მცირე თუ დიდი, იქ პავლე მოციქულსაც დაუდგავს ფეხით და იოანე ღვთისმეტყველსაც უკადაგია. ისე რომ უამრავი განმანათლებელი ყავს ქართველურ ტომებს. ერთი სიტყვით თან წარიტანა არა მარტო ხატი იოანე მახარებელმა თავის წილთო ქვეყანაში, არამედ წარიყვანა ღვთისმშობელი მარიამი. რატომ? იმიტომ რომ ჯვრით გამო ჯვარცმიშავს უფალმა უკურთხა დედობილად, ხოლო იოანეს შვილობილად. და იოანეს რა უთხრა? ეხა დედა შენი. და იმ დღიდან ნათქვამია წმინდა იოანეს სახარებისაგან იოანე წაიყვანა ღვთისთან. თავისიანებში სახლში წაიყვანა და
ღვთისმშობელი მარიამი დაყვებოდა თან, სადაც გადაგება, ანუ მისიონერული მოღვაწეები სადაც მიმოდიოდა, მათ შორის პირველს ეფესოში. ეფესოში დღემდე უჩვენებენ პატარა ბაზილიკური ტიპის სახლს, სადაც გადმოცემით ღვთისმშობელი მარიამი ცხოვრობდა, როცა იქ იყო თავის 12 მხევალთან ერთად. ის დღეს როგორც სიწმინდეა გამოცხადებული და ხელშეუხებელია თურქული ხელისუფლებისგან, დღეს თურქეთს ეკუთვნის ეს მიწები და უდიდეს შემოსავალს იღებენ უამრავი მომლოცველი და ტურისტი მიდის ამ პატარა ტაძარზე სახლის სანახავად, რადგან ღვთისმშობელი მარიამი ცხოვრობდა მასში. შემდეგ, როდესაც მიიცვალა ღვთის მიმართ იოანე მახარებელი, არის გადმოცემა, რომ ცოცხალი წაიყვანა, როგორც წერია ანდრია სამოსის ცხოვრებაში, ეს ხატი წარიყვანეს ცოტა რამოდენიმე ხნის შემდეგ ეფესოდან კონსტანტინოპოლში, რომელიც მაშინ ჯერ კიდევ იყო თავდაპირველად ბიზანტიური პატარა სოფელი, მერე კონსტანტინე დიდის და ღვთისმშობელი და კონსტანტინეს ბრძანებით აშენდა როგორც დედაქალაქი ბიზანტიის ვეებად მაშინ ძლიერი იმპერიისა. მოგვიანებით ეს ხატი მოხვდა რომში. არის მინდა გარდამოცემა, რომ ისევე ზღვაში იყო რამოდენიმე წელიწადი და სხვით მისურა ნაპირებზე, როგორც ივერიის ღვთისმშობელმა ამ ხატმა. ნიშნად ამისა, რომ ნამდვილად ზღვაში იყო, ეს ხატი, რომელიც ფიცარზეა დაწერილი, მარილით არის დაზიანებული. ზღვაში რომ იყო დიდხანს. სხვა გადმოცემა, რომ რომელიღაც წმინდა ადამიანმა ჩააბრძანა კონსტანტინოპოლიდან რომში. ეკლესია უპირატესად ემხრობა პირველ გარდამოცემას. იმით არის საგულისხმო კიდევ ეს ხატი, რომ როგორც შესავალში გითხარით, ყველა ხატზე უფრო ახლოს არის ღვთისმშობლის ნამდვილ გამოსახულებასთან. აი დიდი მორგალური წარბები ჰქონდა, ნუშისებური თვალები, თვალისფერიც არის აღწერილი. თმები ოდნავ მოგრძო, მაგრამ სავსე სახე, აი როგორც აქ არის გამოხატული. შეხარვენახის ხატზე ეს არის გამოხატული. შეხარვენახის ხატი თავისთავად მოდის კაბადოკიის ერთ-ერთი ფრესკიდან, ტოკანში, წმინდა ნინოს სახელობის ეკლესიაში, გამოქვაბულში არის ეს ეკლესია, გამოქვაბულებში იქ ეკლესიები და უკვე მრავალი ჩადის, რომ ჩადიან, აი შეხარვენახის ხატიო და შეხარვენახის არ ქვია იმას. ეს არის ღვთისმშობლის ერთ-ერთი ხატი, რომლიდანაც წამოვიდა და ამის მიხედვით ხატის მიხედვით ფრესკას შეერქვა ეს. ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. იმ ხატზეც არის ძალიან ახლო ღვთისმშობლის გადამოცემასთან. მორგალური დიდი წარბები, ნუშისებური თვალები, დიდი თვალები, ოდნავ მოგრძო სახე, ოღონდ სავსე, არა გამხდარი და ყრიმალები გამოკვეთილი. და თმა გარეგნობით იესო ქრისტე წააგავდა თავის დედას, ღვთისმშობელ მარიამს. მაცხოვრის თმის ფერიც არის გადმოცემული, როგორი იყო წერი მოკლედ მაგრძელი ნაზარებული წესით, სადაც ცხოვრობდნენ ისინი, სადაც ღვთისმშობელი დაიბადა თავის დროს და მერე იოსებ დამწინდელთან ყმა იესოსთან ცხოვრობდნენ. და ასე შემდეგ ეგვიპტეში წავიდა, შემდეგ დაბრუნებული ისე ნაზარეთში დაბრუნდნენ, მაგრამ უბრალოდ უნდოდა დაბრუნება, მაგრამ ნახეს, რომ არქილაოსი მეფობს, მათი მდევლელი იმპერატორი, ესე იგი კეისრის მმართველის დათვლა, ამიტომ შეშინდნენ არაერთი ხმისათვის და გადაიყვანეს გალილეაში. ასე მოხვდნენ ისინი გალილეაში. ამბორი იერის არის ეს ხატი და ეს ხატი ისიც პეტრე პავლეში არის სუსტი ასლი, ზედმიწევნით არის გამოყენებული ადვოკატას ხატიდან. და თავად ადვოკატას ხატი ქვია. მერმე ესე იგი დროთა განმავლობაში და თან არის საინტერესო ეს ხატი თავად იცვლის ადგილმდებარეობას. ასე მაგალითად პატივისათვის რომის იმდროინდელმა პაპმა მაშინ მართლმადიდებლები იყო იტალიელები ალბათ იცით გვიანდელ შუა საუკუნეებამდე. ეს ხატი დიდი პატივისით გადაასვენა ყველაზე დიდ და დიდებულ ტაძარში. ღვთისმშობელი მარიამის ეს ხატი გაუჩინარდა და დედებმა დაამოწმეს, რომ ისევ ძველ ადგილას არის მათ მონასტერში. ამის მერე პაპმა გულისხმა მიიღო და ხელი აღარ დაუწვია ადგილიდან. შემდეგ ესე იგი იმ მონასტერში იყო რა ხატი და დედებმა შეიცვალეს სავანე და ის სადაც მივიდა ეს ხატი წმინდა მარიამის მონასტერი ქვია, ეგეც დამაფიქრებელია. თავისი სახელობის მონასტერში მიბრძანდა ადამიანისთვის გაუგებარი სახით. როცა გადავიდნენ სხვა სავანეში დედები თალზე, რომელსაც ქვია მარიას მთა, ანუ ღვთისმშობელ მარიამის მთა, ესეც სახელი აქ დამაფიქრებელია. აი ამ სავანეში დაივანა. რა ხდება ამ ხატით?
ერთ უამრავი სასწაულები ხდება. ეს ხატი დღეს დასვენებულია სიღრმეში, ტაძრისა, გისოსებით არის დაფარული, აქ არავინ არ მივიცი და ხელით არ შეეხოს. შორიდან ლოცულობენ. ჩვენი ერთ-ერთი მორწმუნე შარშალი იყო ოჯახი. მოსალოცად იქ საგანგებოდ მონახეს ეს ხატი, ეძებეს ცოტა თუ ბევრი და ვიდეო გამომიგზავნეს და ეს ხატი არის ზედმიწევნით ნაჩვენები. და სურვილი გაუჩნდათ, რომ დაეწერათ ეს ხატი თავად შემოსწირავდნენ თანხას, მაგრამ მე ვუთხარი, რომ ასეთი ორი ხატი ჩვენ ტაძარში უკვე არსებობს და არ არის საჭირო, რომ სხვა ხატები იხატებოდ ერთ-ერთ მათგანზე შესწირებთ უსურს მეთქი. მოკლედ რა ხდება ამ ხატიდან? როდესაც დგება ნების შვიდეული, ანუ როცა ქრისტეს მგზნელობენ ტანჯვას, წამებას, შეპყრობას, გაკიცვას, ჯვარცმას ვიხსენებ, ეს ხატი ნების შვიდეულის პირველივე დღიდან, დიდი ორშაბათიდან უჩინარდება ფიცარად. თანდათან ხდება ფერფლთან და ბოლოს თითქმის აღარაფერი არ ჩანს. მაგრამ შემდეგ ხატზე ბრუნდება ისევ ფერები და გამოსახულება, როცა იწყება ბრწყინვალე შვიდეული, ანუ ზეიმი ქრისტეს ბრწყინვალე აღრუმის. ეს ხდება უკვე საუკუნეებია, რა თქმა უნდა ეს ძალიან დამაფიქრებელი არის. როდესაც ამ ხატის ისტორიას გავეცადი, რა თქმა უნდა მე ვისურვე, რომ ჩვენს ტაძარშიც ყოფილიყო და ეს პადრი ორი ასეთი ხატი არის. ნუ ესეც არ არის ყველაფერი. იქ სადაც საბოლოოდ დაივანა ღვთისმშობელმა, ის მღვდელთა მონასტერი არის ჩაგეტილი. ჩვენთან რომ აკეთებ პრახეთნოით ორი ვითარი მონასტრები, ვისაც უნდა შევადავაროსა, უნდა ქალი კაცი ეგრე არ არის. გარკვეულ დრომდე, აი მეტეორაზეც ამანწინათ ქადაგებაში მოვიდოდი 4 საათამდე ღია, შემდეგ მონასტერი იკეთება, ჩიქი ვეღარ გადაყრდება. თავარი ეპისკოპოსი თუ შევა მართველი. სხვა ვეღარ. ერთი სიტყვით ჩაკეტილი მონასტერი იყო დედათა, ამიტომ თანდათანობით დაივიწყეს ეს მონასტერი. დაივიწყეს ეს ხატი მეტადრე სიღრმეში იყო ისოსებს მიღმა. მაგრამ არიდება ღვთისმშობელმა რომ დაფარული ყოფილიყო, არამედ კვლავ გამომწინებული იყო ჩვენი შეწევრისათვის. კერძოდ ეს ასე მოხდა. თქვენ იცით რომ არის ასეთი ცნობილი მეცნიერი პაულუს ბადე, რომელიც ცნობილი ისტორიკოსი და ჟურნალისტია, რომელსაც ერთ-ერთმა ბერმა, რომელიც წმინდა მიწაზე მოღვაწეობდა, უთხრა რომ ასეთი და ასეთი ხატი არსებობს, სახელად ადვოკატა, კარგი იქნება ეს ხატი მიაგნო და გამოიკვლიო. ეს ისტორიკოსი დაინტერესდა ჟურნალისტი, ბევრი ეძება, ცეტა ეძება, ვერ ნახა. მარიამის თაზეც იყო, სხვა დედათა მონად, მაგრამ ვერცად ვერ ნახა და გულდაწყვეტილმა გადაწყვიტა, რომ მეორე დილით დაბრუნებულიყო სამშობლოში. მაგრამ წამოსვლით დროს პერსპექტივაში თვალე იქიდა რომელიღაც მონასტერს, მაგრამ რამდენადაც როცა მივიდა, აღმოჩნდა რომ მონასტერი უკვე იკეტებოდა და ვეღარავინ ვერ შევიდა და გადადო მეორე დილზე დილა ადრიანსის ხამდილით როგორც იტყვიან, ესე იგი გაეშურა ამ მონასტრისაკენ. მართლაც აღმოჩნდა რომ გისოსებს მიღმა, შეიძლება ითქვას ერთგვარად ცხადლითურს მიღმა იპოვა ეს ხატი. მაგრამ ესეც არ არის ყველაფერი საყარელო. როცა დაიწყო ამ ხატის გამოკვლევა, მეცნიერული აპარატურაც ხოდა შორიდან რამდენადაც შეიძლება გამოეკვლია, ამდენი ფენა იყო ხატის და ასე შემდეგ. მოულოდნელ ტელეფონმა მობილურმა დაურეკა. ხო და ადგა და გათიშა რომ ხელი არ შეეშალა. რა აღმოჩნდა? მას ჰქონდა სადავო საქმე, ძალიან უსიამოვნო საქმე ელოდა, აქედან რომ დაბრუნდებოდა, სურდა რომ ადვოკატი ექირავებინა, რომ ამ ეს საქმე ჩაებარებინა, გასაბჟენო გადაეხადა, ჩვეულებრივ როგორც ხდება. მაგრამ როდესაც გამოკვლევას მორჩა და საღამოთი ჩართო ტელეფონში შეტყობინება იყო, რომ თქვენი საქმე სავსებით დამთავრდა. ყოველგვარი უსიამოვნების გარეშე, ყოველგვარი ადვოკატის გარეშე. მე როცა მირკვდა რომ უთხრეს რომ ამ ხალხს ქვია ადვოკატი, ნუ ეხლა ეს ხო სასწაულია. ადვოკატი უნდა დაექირავებინა, ადვოკატამ თვითონ უშუალოდ და უსიამოვნო მისთვის გაუგებარი სახე, იმიტომ რომ აღებული იყო საქმე, ეს საქმე დაიხურა. ამის მერე ესე იგი გაუღრმავდა პატივისცემა და სიყვარული ღვთისმშობლისა და თავად ამ ხატის მიმართ, როცა დაბრუნდა დაწერა წერილი რომის საიდუმლოება ახლახან აღმოჩენილი. რაღაც დაახლოებით ესეთი სათაური ჰქონდა. და ფაქტიურად ამ ისტორიკოსის და ჟურნალისტის მიერ ხელახლა აღმოჩნდა კაცთა მოდგმის თვით იტალიელებმაც არ იცოდნენ ასეთი ხატი რომ უნდა და ხელას იწმინდა რომ ლუკას ხელით იყო დაწერილი და იყო უძველესი პირველი საუკუნის და ღვთისმშობელ მარიას შეუხია ხელი მისთვის და ლუკა ეს სახე გადმოიწერა თვითონ თავად ღვთისმშობლისაგან როგორიც ის იყო აი ამ ასაკში ამ პერიოდში თქვენ ალბათ იცით გავრცელებული ასევე ღვთისმშობლის ხატი მოხუცებულობაში
რამოდენიმე გადმოცემა არსებობს. ერთით 58 წლის ასაკში მიიძინა მეორეში, რომ 70 წელზე მეტი არასარსებით იქ გამოხატულია მოხუცებულის იერი ღვთისმშობელი, როგორც იყო, ვიდრე მიიძინებდა. ეს არის შედარებით სიკვდილეში გამოხატული ღვთისმშობელი მარიამი. აი ასეთი იყო მოგლეთ რომ გითხრათ ჩემო საყვარელო, საერთოდ გარდამოცემა და ისტორია ამ წმინდა ხატისა, რომლის მადლი შუამდგომლობა ხსნელს ნიშნავს. დამხმარეს ქართულად ხოთარგმნით ეს ხატი, მისი დახმარება, მისი ადვოკატობა აროდეს მოშლოდეს მის წინპრეთ საქართველოს და სრულიად საქრისტიანოს ამენ. რაითა ერთობით მით გამხნევებული რწმენაში გაძლიერებული ვადიდებდნენ მისგან შობილსა ძესა და ღმერთსა, რომლის არის დიდება თანა მამით და სული წმინდით ასდა ბარადის და პოლიტიკურ ისამდე ამენ.